გრიგოლ გეგელია პარტია ლელოს საქართველოდან არის ჩვენი პირველი სტუმარი მეორე ბლოკში პარტია ახალი წევრები შემოგვიერთდებიან და ვისაუბრებთ ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტის მნიშვნელობაზე იგი ბოლო საქართველოში იმყოფებოდა 2019 წელს თითქმის 5 წლის შემდეგ ახლა მისი ვიზიტი რამდენად მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით აი ამ გეოპოლიტიკური მოცემულობით რომ ვისაუბროთ და ის გზავნილები რაც ჩვენ მოვისმინეთ იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთებული მოგესალმებით მიესალმებით ჩვენს მაყურებელს რა თქმა უნდა ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ვიზიტი ძალიან კრიტიკულ დროს როდესაც ამ რეგიონის გეოპოლიტიკური მდგომარეობა ფაქტობრივად გვაძლევს იმის საშუალებას ვთქვათ რომ ახალი სურათი იწერება არა მარტო ჩვენი რეგიონის და შავი ზღვის რეგიონის კონკრეტულად ისტორიაში ამიტომ მსოფლიოს ისტორიაში და ნამდვილად ევროპული კავშირის ისტორიაში ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი კრიტიკული მომენტი და კრიტიკული ღიაობის მომენტი იმიტომ რომ ისეთი ტიპის ტრანსფორმაციული ეტაპები ისტორიაში როგორც ახლა დგას ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე ეს 1000-ში ერთხელ ხდება და ჩვენ აგვესმოდეს რომ როდესაც ასეთ მომენტებს აქვს ადგილი რაღაც სხვა რაღაცების შანსები გეხსნება ხოლმე რაც ისე ძალიან დიდი ხანი შეიძლება არ ქონია და ძალიან დიდი ხანი შეიძლება არ ქონდეს ამიტომ აი ზუსტად ამიტომ არის დროის მნიშვნელობა ხაზგასასმელი არა მარტო ვიზიტის ჭრილში არამედ იმ ჭრილში თუ ჩვენ რაც ვაკეთებთ როგორც სახელმწიფო როგორც საზოგადოება იმისთვის რომ ჩვენი ეროვნული ინტერესები წავწიოთ წინ იმისთვის რომ მივახციოთ რეალურ წინსვლას და აქ სამწუხაროდ ჩვენ პასუხი არის ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ დღეს და ეს არ მარტო ჩემ პასუხი არამედ ბატონი კოლომინას პასუხიც არის ხო ანუ ნატოს სამხრეთ კავკასიის ხელმძღვანელის პასუხიც არის მოც უკვე ბოლო სამ წელში ორჯერ თქვა საზოგადოებას მინა შევახსენო რომ საქართველოს არ დგამს რეალურ ნაბიჯებს ნატოსკენ საქართველოს არ ატარებს რეფორმებს რომლის შედეგიც უნდა იყოს ნატოში უფრო დაჩქარებული ინტეგრაცია და არათუ დაჩქარებული მე მინდა რომ ყველამ ძალიან სწორად დაინახოს სურათი ჩვენ საერთოდ არ მივდივართ დღეს ნატოსკენ არათუ დაჩქარებით საერთოდ არ მივდივართ ხაზი მინა გავუსვა იმიტომ რომ ჩვენ რეალურად თითქოს კურსად აქვს უკვე სახელმწიფოს დე ფაქტო გამოცხადებული რომ არცეთ ისეთ კრიტიკულ ნაბიჯს არ დგამს რაც ჩაიქლება როგორც ნაბიჯი წინ ნატოსკენ ამიტომ ჩვენ უნდა გესმოდეთ ძალიან კარგად რომ ისტორიულ მომენტს ვუშვებთ ჩვენ გვართავს რუსეთის მსახური ხელისუფლება რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ ნატოსკენ არ წავიდეთ ევროპული კავშირისკენ არ წავიდეთ რომელიც ყველაფერს აკეთებს ამ ქვეყნის რუსიფიკაციისთვის რუსების შემოყვანისთვის რუსებისთვის ძალაუფლების და გავლენის გადაცემის მიზნით პრორუსული პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერის მიზნით და თვითონ ერთი ასეთია ბუნებრივია და თუ ჩვენ არ დავასრულებთ ამ ხელისუფლების წელს შემოდგომაზე ეს ისტორიული ფანჯარა დაიხურება და დაიხურება ისე რომ ნახეთ ჩამოყალიბებულია რა კარგი სიტყვა არის ყალიბია ხო ანუ ფორმა შეიძლება მისცე მომენტს ამ წუთს ამ აი ამ კონკრეტულ მომენტში შენ ვერ აძლევ ამ ფორმას შენ პროქართულ ფორმას ვერ აძლევ აი უნიკალურ გეოპოლიტიკურ მომენტს და თუ ეს ფანჯარა დაიხურება თუ ახალი უსაფრთხოების არქიტექტურა შეიქმნება და ახალი კონფიგურაცია დაჭდება მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სულ გენიალური ხელისუფლება რომ ყავდეს შეიძლება რომ ჩვენ ობიექტური გარემოებების გამო რომელსაც არ გაგვაჩნია კონტროლი მithumetes როგორც მცირე ერთ და სახელმწიფოს შეიძლება ჩვენ ძალიან ბევრი რამ დავკარგოთ და კიდევ ერთი ასაც აუცილებლად მინა ხაზი გაუსვა არის ბატონი სტოლდერბერგის გზავნილებში ისეთი ტიპის გზავნილებები რომელიც პირდაპირ შეიძლება იფიქრო არ ეხება უსაფრთხოებას ხო მაგალითად დემოკრატია თავისუფალი არჩევნები კანონის უზენაესობა და რეფორმები ეს არ არის შემთხვევით და ყოველას მინდა ესმოდეს ძალიან კარგად და სწორად რომ ნატო აფასებს ამასაც აი მაგალითად უნახავთ ბატონი ვინიკოვის ნატოს ელჩის საქართველოს ნატოს ელჩის ძალიან კარგი ინტერვიუს სული წლის დეკემბერში იქ ჩვენ დავინახავთ რომ ის ძალიან სწორად ამბობს და ნატოს სახელით ამბობს რომ თუ საქართველოს წავა წინ ევროპული კავშირისკენ ანუ მეტი კანონის უზენაესობისკენ მეტი გამჭვირვალეობისკენ მეტი რეფორმისკენ მეტი დაცულობისკენ მეტი სტანდარტებისკენ მაშინ ის წავა წინ ნატოსკენაც და აი ეს არის ის სინერგია რომელიც ჩვენ ლელოში ძალიან კარგად გვესმის ჩვენ ერთი მხრივ ვართ საქართველოს დაცვის აქტის ავტორი პარტია, რომელიც 9 პუნქტა გეგმა არის იმისათვის, რომ რუსიფიკაცია როგორ უნდა შეწყდეს, რუსული გავლენები როგორ უნდა შემცირდეს ამ ქვეყანაში და მეორე მხრივ ჩვენ ვართ სწორედ ის ძალა, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ გვაქვს 9 პუნქტიანი გეგმა იმისათვის, რომ ერთი წლის განმავლობაში ყველა ძირითადი რეფორმა როგორ უნდა შევასრულოთ, ხო? არჩევნების, კანონის უზენაესობის და ყველა სხვა კრიტიკული მიმართულებით, რაც არის მოცემული ევროპული კომისიის დასკვნაში. და აი ამ ვითარებაში ნატოს გენერალური მდივნის ახლა საქართველოში ჩა
ამბოსულა, მაგალითად რა გზავნილი არის მეზობელი რუსეთისთვის, რომელიც უკვე 2 წელზე მეტია ეომება უკრაინას. უბრალოდ ყოველსა ესაი გზავნილი მასთან დაკავშირებით, რომ ნატო არ მეატოვებს საქართველოს, რომ ნატოსთვის საქართველო არის მართლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორი და ეს ძალიან კაფიოდ თქვა დღესაც, აი სულ ცოტა ხნის წინ ბატონმა სტოლტენბერგმა, მაგრამ ამას წინაც, როდესაც ბრიუსელში იყო შესაბამისი შეხვედრები, მათ შორის საქართველოს პრემიერ-მინისტრის, რუსეთის მსახური პრემიერ-მინისტრის მონაწილეობით, იქაც ბატონმა სტოლტენბერგმა პირდაპირ დააფიქსირა, რომ ნატოს საქართველო ადარდებს, ნატოსთვის საქართველო არის ძირითადი და მნიშვნელოვანი პარტნიორი და ეს თან არ დაგვაბიჭდეს, როგორი ტური არის, ხო ეს არის მარტო საქართველოს რეგიონალური მნიშვნელობის ტური არის და როგორ დროს არის, როდესაც პუტინმა კიდევ ერთი ეგრეთ წოდებული არჩევნები ჩაატარა და კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, სრული ცინიზმით გამოაცხადა საკუთარი თავი აი ფაშისტური იმპერიის იმპერატორად, მაგრამ ნატო არის აქ, ზუსტად ყურის ძირში და ნატო ამბობს, რომ თავისუფალი, თავისუფლების მოყარე ერები იმსახურებენ მშვიდობას და კეთილდღეობას და ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, სადაც არის ნატო, იქ არის მშვიდობა. რატომ არის ლატვია, რომელიც ბევრად უფრო პატარა არის კიდევ ვიდრე ჩვენ ვართ, ხო? რატომ არის ერთი ციცხნა ლატვია, ჩემი უსაყვარლესი ქვეყანა, ერთ-ერთი ძალიან ღირსეული და ღირებული მეგობარი და პარტნიორი. რატომ არის რომ ისინი დაცულად გზობენ თავს, ოღონდემზადებიან, მაგრამ დაცულად გზობენ თავს. რატომ არის? და ჩვენ რატო არ გზობთ? იმიტომ რომ ისინი არიან ნატოში და ჩვენ არ ვართ ნატოში. სადაც ნატო არის, იქ არის მშვიდობა და იქ არის შესაბამისად კეთილდღეობა და ერთიცაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ არისო. ეხა ბატონი გობახიძე დგას და საუბრობს მაღალ მატერიებზე და წესებზე და აფუძნებულ წესრიგზე. დიახ, აი ეს არ არის აბსოლუტური იკი და არც იმ წვერვალი ცინიზმის არ უცხოს, ეს არის ის კაცი, რომელმაც 2022 წელს 9 ჯერ ახსენა სიტყვა რუსეთი საერთოდ და 54 ჯერ და თან სულ ნეგატიურ კონტექსში ახსენა უკრაინა. ეს აქვს დათვლილი სამდო მედია საშუალებებს და მახსოვს თავის გვერდზეც იყო მასთან დაკავშირებით ინფორმაციაზე პუბლიკაზე. ეს არის როგორც ჩემი პოლიტიკური შეფასება, ყველა შეუძლია ნახოს, ეს არის ფაქტი, ნეიტრალური ობიექტური ფაქტი. მისი კოლეგა და პარტნიორი ღარებაშვილი, ანუ რუსული რეჟიმის მეორე საცეცი არის იყო, ვინც ამბობდა რომ უკრაინაში ომი დაიწყო, იმიტომ რომ ნატოში შესვლა სურდა უკრაინას. აი ეს რუსული პროპაგანდისტული ხაზი, რომ თურმე ნატოს გამოვიშჯებით ამ ცირე და ასთვისე ცირე უკრაინამ გაამცირა, ხო? მეზობელი ერები და ნატოში შესვლა არ ქონდა გამოცხადებული, რადგანაც აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში ის დაატრიალა, რუსეთმა რაც დაატრიალა. და ათობით, ათასი ქართველი გამოდევნა და ხოცვაზე ლაპარაკობ საკუთარი მშობლიური სახლებიდან. არავითარ კავშირში ნატო თუ რამე კავშირში არის, ნატო არის პირიქით გარანტია იმისა, რომ გავერთიანდეთ, გავთლიანდეთ და ვიცხოვროთ ამ მშვიდობაში და კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გაიცეს აი რუსულ პროპაგანდას, რასაც ქართული ოცნება ეწევა თვითონ, არათუ სხვა ძალები თვითონ ხელისუფლება ეწევა რუსეთის პროპაგანდას. ბატონო ვიღო, ჩვენ მოვისმინეთ და ის აქცენტი, რაზეც გააკეთა და გაამახლა ყურადღება იენ სტოლტენბერგმა თავის სიტყვით გამოსვლის დროს, აი რა მოვისმინეთ ირაკლი კობახიძისგან, თითქოს ვინც ვისმენდით, ყველამ თქვა რომ არაფერი არ დარჩა შინაარსობრივად კობახიძის ამ სიტყვიდან. საქართველოს ნატოს ერთ-ერთი ყველაზე ერთგული და საიმედო პარტნიორია, ამ რთულ ვითარებაში აუცილებელია საერთაშორისო საზოგადოებამ გამოავლინოს ერთსულუნება და მტკიცე ერთგულება საერთაშორისო სამართლის პრინციპების მიმართო. ფაქტობრივად რაზე ისაუბრა ეს კობახიძის ამ ერთობლივ ბრიფინგზე? აღარ გაუჟღერებია არც იმაზე, რომ მნიშვნელოვანია რეფორმების გატარება. ეს ფაქტობრივად მხოლოდ იენ სტოლტენბერგისგან მოისმინა საზოგადოებამ. აი ამაში საქმე სწორია და თქვენ ძალიან კარგად აღნიშნავთ, კობახიძემ პრინციპში გააკეთა ეს შაბლონური განცხადებების კოლექცია, ხო? მარტივი შაბლონური განცხადებების, აი და ხარდაჭერისთვის, რაც ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. კი, მაგრამ ნახეთ, ეს არის ისეთი ტიპის განცხადებები, ვინც რა თქმა უნდა ხშირად ვადევნებთ, ხო, თვალყურს თქვენს, როგორც მედია და მეც, როგორც პოლიტიკოსი, ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს არის აბსოლუტური შაბლონები, ხო? აი ვინით გაგვერდით ოთახში, მარტივად რომ ვთქვათ, საერთოდ ვერ გაიგები იმდენად ზოგადი საგარეო ვიზიტის ან საგარეო სტუმრის მიღების შაბლონები თქვა. ამაშია პრობლემა. ნახეთ, დღეს ჩვენ გვყავს პრემიერ-მინისტრი, რომელიც გარდა იმისა, რომ პირდაპირ რუსეთის მსახური, არავითარი პოლიტიკური ნებით არ გამოირჩევა. ახლა ის ვერც გამოირჩევა არანაირი ნებით, იმიტომ ის ამ ნებას ემსახურება პირადად, მე დარწმუნებული ვარ ამაში. მას გააზრებული აქვს ბევრი სხვა წევრისგან ქართული ოცების განსხვავებით, მას გააზრებული აქვს, ის არის რუსეთის მსახური, იმიტომ ის შედარებით უფრო გონიერი ადამიანია, ხო? ამიტომ უფრო დამნაშავეც არის იმ ყველაფერში, რაც ხდება. ახლა ზოგიერთი პაი, რომელიც წერა კითხვა არის ის, საერთოდ არაფერი არ უნდა თხოვა ადამიანმა, ხო? ალბათ
იმიტომ რომ რაზე ელაპარაკი ხო ვის ელაპარაკი მაგრამ ამ კაცმა ძალიან კარგად იცის რასაც ჩადის აბიტო ის არის ორმაგად დამნაშავე და ორმაგად აგებს პასუხს ისტორიის წინაშე და ის ფაქტი რომ ის ახლა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ახლა რეფორმის კომიტმენტს შეიძლება ვალდებულებას კი არიღებს და დადებით იმპულსს ნახეთ აი ძალიან მარტივად ყველა ნებისმიერი პროდასავლელი პრემიერ-მინისტრი ახლა უნდა იღებდეს რეფორმის ვალდებულებას და ნამდვილად ეს საქართველოს გააკეთებს ყველაფერს იმისთვის რომ რა შევა დროულად შევიდეთ ნატოში მეტიც იქეთ უნდა ვაწვებოდეთ იქეთ ცოტა უნდა ჩხუბობდეთ მეგობრულად ბუნებრივია უნდა ვამბობდეთ რომ დროზე გახსენით ნატოს კარი ჩვენ გვეჭქარება მოგეცით მეტი შეარაღება რომ მეტი მშვიდობა გქონდეს იმიტომ ხო რაც უფრო ძლიერია თავდაცვის უნარიანობა მით უფრო მეტია მშვიდობა და აი ეს ომი გინდა თეზისი რომელიც არავინ არ დაიჯერა ბუნებრივია და ამიტომ მოუხდათ შერელება ხო ეს მავნებლობა ანტიქართული მავნებლობა ხო თავზე უნდა დაემხოთ რეალურად ჯარი განავით არის ამ წლების განმავლობაში აი ეს კითხვა უნდა დავსვათ რატომ არის რომ ჯარისკაცები ემიგრაციაში მიდიან აი შემზარავი გზებით რომლის თაობაზეც ყველამ ვიხილეთ ხო რატომ არის რომ იმედი გაქრა ამ ინსტიტუტებში პირიქით რაც უფრო ძლიერი იქნება ჯარი რაც უფრო მეტ თანხას დავხარჯავთ მასზე მით უფრო მეტი არის მშვიდობის კოეფიციენტი იმიტომ რომ აი ძენ ხალხს უთქვამს ხო და ხალხურ სიბზესაც უთქვამს ხო რომ თუ შენ გინდა მშვიდობა შენ მზად უნდა იყო აი მაგ მზადების კოეფიციენტის სიმაღლეში არის სინამდვილეში მშვიდობის კოეფიციენტის სიმაღლეს იმიტომ რაც უფრო ძვირი უჯდება შენთან გაკარება მტერს მით უფრო ნაკლები ალბათობა იმისა რომ შენ წინააღმდეგ გაილაშქროს და ნაცვლად იმისა რომ დღეს პრემიერ-მინისტრი გამოდიოდეს და იღებდეს ძალიან კაფიო როგორც ვთქვათ ვალდებულებას და ამბობდეს რომ მე როგორც პრემიერ-მინისტრი დიახ ხალხს ვაწერ ამ რეფორმებს მათ შორის დემოკრატიის კუთხით იმიტომ რომ ამასაც უყურებს ნატო მათ შორის უსაფრთხოების კუთხით და გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის რომ საქართველო პირიქით დროზე ადრე რაც შემასაფად მიიღოთ ნატოში ამის ნაცვლად დგას და რაღაც გაურკვეველ ფრაზებს ისვრის და აი ამიტომ ყველა ქართველი უნდა დავირაზმოთ გამოვიდეთ და მივცეთ ხმა პრო დასავლურ პარტიებს. აი ეს არის გამოსავალი. ბატონ გრიგოლ, არც საქართველოში სტუმრობაზე, არმე ზოგადად მის კავკასიურ ტურნეზეც გავამახვილოთ უფრო მეტი ყურადღება. ის ჯერ ჩავიდა აზერბაიჯანში, იქ მოვისმინეთ მისი გზავნილები, ისაუბრა რეგიონულ უსაფრთხოების მნიშვნელობაზე, შავი ზღვის უსაფრთხოებაზე და ასევე ცალკე აზერბაიჯანისა და სომხეთის როლზეც ამ რეგიონული უსაფრთხოების კუთხით და ნუ აზერბაიჯანზეც ენერგო უსაფრთხოების თვალსაზრისით მერე ჩამოვიდა საქართველოში და მიემგზავრება ახლა ერევანში სომხეთში აი ეს კავკასიური ტურნეს ქვეყნებში აი ეს თან სომხეთში განსაკუთრებით მრავალწლიანი პაუზის შემდეგ თვითონ ზოგადად გენერალური მდივნის სტუმრობაც აი რამდენად მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ რომ ვისაუბრო თვითონ აი რუსეთს რასაც ჩვენებს ამით როდესაც ამ კავკასიურ ქვეყნებში ამ რეგიონში ჩამოვიდა და იქაც გააჟღერა ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები მოვისმინეთ ჩვენ უკვე ბაქოში ნახოთ რა სიტყვის ერევანში მე ცოტა მოგვიანებს გახდება ეს ცნობილი. დიახ, ეს რეგიონალური ასპექტი აი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი. მათ შორის, იმიტომ რომ თუნდაც ახლა სომხეთში ძალიან მნიშვნელოვანი ძრები პოლიტიკური და გეოპოლიტიკური კუთხით, მე ვფიქრობ ბატონი ფაშინიანი ძალიან სწორ კურს ატარებს ბევრი მიმართულებით. კი. ის აიღეს უკვე კურსი მნიშვნელოვნად გამოკვეთილი. კაფიოთ კი, აბსოლუტურად კაფიოთ არის ჩართული აი რუსეთის შახსნის პროცესში, ასე თუ ვიტყვით, ხო, რუსეთის გავლენის განდევნის პროცესში და მე მას თელგულით უსვებ წარმატებას ამ პროცესში, იმიტომ რაც უფრო გაძლიერდება სომხეთი და რუსულ გავლენებსაც უფრო როგორც ვთქვათ, შეამცირებს და გააქრობს, მით უკეთესი ამ რეგიონისთვის და მით უკეთესი ჩვენი კიდევ უფრო ღრმა პარტნიორობისთვის, ჩვენ გვჭირდება რუსეთის გავლენების განდევნა სამხრეთ კავკასიური კონტექსტიდან მაქსიმალურად, რაც რა თქმა უნდა არის ისტორიული ამოცანა და რაც რა თქმა უნდა პირდაპირ კავშირშია მეტ მშვიდობასთან და მეტ კეთილდღეობასთან ჩვენს რეგიონში და ეს არის ჩვენი მიზანი, ბუნებრივია, მათ შორის ლელოს მიზანი აი რეგიონალურ პოლიტიკაში და ჩვენი ხედვა რეგიონალურ პოლიტიკაში არის მეტი მშვიდობა, მეტი საერთო პოლიტიკური ძალისხმევა, მეტი ვაჭრობა და მეტი თანხმედრის წერტილები, იმიტომ ჩვენ რეგიონალიზმი არ გვაქვს განვითარებული რეალურად, არც სამხრეთ კავკასიის კონტექსტში, ჩვენგან სამხრეთით მათ შორის და არც შავი ზღვის აუზის კონტექსტში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ორი რეგიონის მიდგომა გვჭირდება, ორივე რეგიონში საქართველო უნდა გავხვდოთ ძალიან აქტიური მოთამაშე, რომელიც არა მარტო პოლიტიკურ, არამედ ძალიან დიდ ეკონომიკურ სარგებელს ნახავს. აქედან და აი ანაგლიის ღმაწყოვანი პორტის პროექტი, რომელიც ჩაძირეს ხელაღებით, სწორედ ამიტომ და ამისთვის ჩაძირეს, რომ საქართველო არ ყოფილიყო დაახლოებით 10ჯერ უფრო მნიშვნელოვანი აქტორი, როგორც აი ამ რეგიონში, სამხრეთ კავკასიის, ასევე შავი ზღვის აუზში და რა მოყვა ამას?
იმას რომ რუსეთმა იხერა რა მოყვა ხო ამანი სპორტი გაიხსნა რუსეთმა ნახა პირდაპირ ეკონომიკური სარგებელი ოჩამჩირეში ბაზას გიხსნიან საერთოდ და აქ გამოდის ზოგიერთი პარტიები არა მარტო ქართული ოცნება სამწუხაროდ ზოგიერთი ოპოზიციური პარტიას გამოდის და კოლექტიური ირაკლი კობახიძის ენით გვიმტკიცებენ რომ თურმე ეს სხვისი ბრალი ყოფილა არა ეს იყო ქართული ოცნების რუსული ხელისუფლების ბრალი მათ შორის ბატონი გახარიას პირდაპირ და აქტიური მონაწილეობით ეს არავიწყდება საქართველოს ხალხს ჩვენ დავკარგეთ 20000 სამუშაო ადგილი სამხედრო პოტენციალი, ეკონომიკური პოტენციალი, მაგრამ ჩვენ, რა თქმა უნდა, არ თუ 20 ქართული ოცების 20 ანაკლიაზე, მაგრამ ქართული ოცების გამო ჯამში 200000 სამუშაო ადგილის დეფიციტი გვაქვს შექმნილი, ხო? მაგრამ ჩვენ შევწვით ამ ხელისუფლებას 200000 სამუშაო ადგილს შევქმნით, ანაკლიაზეც ავაშენებთ და რეალურად წავალთ ევროპისკენ და ნატოსკენ ძალიან სწრაფი ტემპით და ეს მინდა ყველას ესმოდეს, არის შესაძლებელი. არავინა დაიჯეროს, ეს უამბიციობა და ის არ გამოგვევა, ეს არ გამოგვევა, რომ ეს არის ნორმალური ან სწორი. ყველაფერი შეიძლება გამოგივიდეს თუ მუშაობ დღეთაღამ ამისთვის. სხვა შორის ბევრი რამე გაირკვევა, მას შემდეგ რაც უკვე გვეცოდინება, ვიშიარჩევს ხელისუფლება ანაკლიის პორტის განხორციელებელ კონსორციუმად. ეს დაანონსებულია, რომ დაახლოებით მაისის შუა რიცხვებიდან, ნუ მაისის ბოლოსთვის უკვე ცნობილი უნდა გახდეს. ალბათ ესეც ბევრ კითხვას გასცემს პასუხს, რეალურად აპირებს თუ არა ქვეყანა, ან როგორ აპირებს, ან ვისთან ერთად აპირებს ამ პროექტის განხორციელებას. ძალიან მცირე რეპლიკას ვიტყვი ანაკლიის, თუ შეიძლება ჩვენ დღესაც ვნახეთ, ხო, გარკვეული ნიუსი. აქ საზოგადოებას კარგად უნდა ესმოდეს, რომ ის რაღაც ტენდერი, რომელსაც აცხადებენ, არის არა ინვესტორის მოსაზიდა, ამეთ სამუშაოს განმახორციელებელი, ხო, აი კონსტრუქციის სამუშაოს განმახორციელებლის მოსაზიდა ვითომ. მაგრამ ჩვენ მე გამეხარდება ანაკლიის თუ ვინმე აღშენს, იმიტომ ჩემ ქვეყანას ჭირდება ეს. აი ხო ყვებოდი რატომ ჭირდება, ხო? მაგრამ ნახეთ 4 წელია ჩვენ ამას ვისმენთ, ხო? და რეალურად 2016-დან ყოველთვის სულ სხვადასხვა რაღაც კონტექსტებში იყო, ხო, ეს ხელისუფლება 4 წელია, ხო? აი რეალურად ჩვენ ვუყურებთ ერთი და იგივე რიტორიკას, ისე რომ აგური არ დაუდია ხელისუფლებას, იმიტომ ისინი რუსეთის სამსახურში არიან და მე რო არ ვიყო ერთადერთი წყარო, ციფრებს შევხედოთ, ხო? რიცხვები რას ამბობს. აი ანაკლიის ბიუჯეტში, ანაკლიაზე რა წერია შევხედოთ, ხო? გასულდეს 20 მილიონი და ხო 50 მილიონი. ასე სადაც სამჯერ მეტი გჭირდება დაახლოებით და თუ სახელმწიფოს ხარჯი არაა გამოყოფილი და ამავე დროს გეუბნება რომ სახელმწიფო პროექტად უნდა გავაკეთო, ანუ 51% მე უნდა ვიყო, საიდან უნდა გააკეთოს ეს კითხვა არის მის? 2024 წლის ბიუჯეტში 50 მილიონია. ამიტომ აქაც ჩანს ეს არის წინა საარჩევნო ფარსი და სხვა არაფერი. და მე პირადად ძალიან გამეხარდა და ხაზი მინდა გავუსვა, თუ ნახავ რომ მართლა დაიწრა ღრმაწყლოვანი პორტის პროექტის მშენებლობის პროცესი, იმიტომ ამ ქვეყანას და მის ხალხს 20000 სამუშაო ადგილს და ჩვენს განვითარებას ჭირდება ეს, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ხელისუფლება აი ეს ისრის განცხადებებს, მე არაფერი არ ხდება ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა.